აი სპეციალური სერვისი მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადადის. აი პის ხელმძღვანელის გელა გაგუას განცხადებით მობილიზებულია 7 ერთეული ტექნიკა. 3 დღეა ხიდებსა და საგზაო ინფრასტრუქტურის სახიფათო მონაკვეთებზე ტექნიკური მარილი იყრება. Როგორც მოგეხსენებათ, აი სპეციალური სერვისებს ევალება სამთრის პერიოდში. Საფეხმავლო ტროტუარების და მაგისტრალების და გზების გაწმენდა. Сулат умзадებული ვარ, მეხუთე დღეა გადასული ვარ უკვე 24 საათიან რეჟიმში, ანუ საგანგებო რეჟიმში მუშაობის. Ტექნიკა 7 ერთეული სრულად არის მობილიზებული. Საჭიროების შემთხვევაში თვითონ სრულად გაგზავნა ნალექი შეგვიძლია კიდე დავამატოთ 3 ერთეული ტექნიკა.